ჩვენ შევეცადეთ და პირადად მე დაინტერესდი აღნიშნული საკითხი, მე მქონდა საუბარი შეფესე სუპერმარკეტის დირექციასთან, მოგხსენებათ ეს არის კერძო სუბიექტებს შორის დავა ესე ვთქვათ და განხილვის თემა და ბუნებრივია ძალიან ჩვენ ვცდილობთ რომ რაღაცა ჩვენი ჩარევა არ იქნეს აღქმული როგორც ბიზნესის ეწოლას, თუმცა ასევე საინტერესოა და ნიშანდობლივი ის საკითხი რომ ყველანაირად უნდა შევეცადოთ, დავიცვათ იმ ადამიანების ინტერესები, რომლებიც საზრდოობენ და ესე ვთქვათ ბუკმაპური მე აქვს ოჯახში აღნიშნული საქმიანობიდან. ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ შეფეს სუპერმარკეტის ხელმძღვანელობა ესე იგი მიიღებს ჩვენს თხოვნას და დღის ბოლომდე ჩვენ გაგვაგებიებს იმ გადაწყვეტილებას, რომელიც კონსენსუსის შედეგად იქნება მიღწეული. მე კიდევ ერთხელ მოუწოდებ მათ და ვთხოვ ქალაქის საკრებულოს სახელით, რომ მიაღწიონ შეთანხმებას მოვაჭრებთან, რაც იქნება ჩემი აზრით ყველაზე გონივრული და ყველაზე მისაღები გადაწყვეტილება.